მის არხი რადიო იმედზე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად მოგესალმებით დილამშვიდობისა ვbrunდებით პირდაპირეთში და brunდებით ძალიან საინტერესო თემით ჩვენი სტომატოლოგიის ანა მარგოლაშვილი პროფესორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მოწვეული დოქტორი საქართველოს ეროვნული მუზეუმის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი საქართველოს უნივერსიტეტის სტომატოლოგიის აドოქტორო პროგრამის ხელმძღვანელი და ხდეს ჩვენ ვისაუბრებთ არც მეტია არც ნაკლები კ빌ების შესახებ და ვისაუბრებთ გასახლებულ კონტექსტში კ빌ები ადამიანის ევოლუციური წარმატების გასაღები რა ინფორმაციას ინახავენ კ빌ები ადამიანების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ანა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და პირველ რიგში სანამ თემაზე გადავალთ და ნიშნულო მასა ინტერესო მიგნებებზე რომელიც შეიძლება верძ წარმოიძგინოთ ჩვენს მმსმენელებთან როგორი მართლაც საინტერესო ინფორმაცია მოიძიეთ აი ამ კლუბების შედეგად მანამდე მოგვიყევით თქვენს შესახებ რატო დაინტერესდით ამ თემით და რატომ დაინტერესდით აი ამ კონტექსტით ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის აა თქვენთვის კილები ბავშვებიდან მოდის ესეო თქვა, იმᱫөрო მე სტომატოლოგების ოჯახში ვარ გაზრდილი, ჩემი შობლების სტომატოლოგები არიან, ჩემი দাঁც სტომატოლოგია, ჩემი სი ძეს სტომატოლოგია და ჩემი დედაშვილის სტომატოლოგია. და თქვენ გქალთ სამედიცინო განათლება, ესეც ხო. მე სტომატოლოგი ვარ, განათლება თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი მაქვს დამთავრებული. მე ვფლი რო ახლა სტომატოლოგი ვარ, უბრალოდ ესე ვთქვა. გარდაცვლილი ადამიანების უფრო უბრო მოედათ, მათ კბილებს ვიკვლევ და მათ პათოლოგიებს და მათ კბილებში მიმდინარე პროცესებს და ასე ვთქვა. ა თუ და ან ბავშვებიდან მესმოდა მეკ빌ები ყოველთვის მაინტერესებდა ეს თემა მედიცინა ისედაც ჩემთვის ძალიან საინტერესო მიმართულება არის ძალიან საინტერესოა საერთოდ მედიცინა და მედიცინის მიღწევები და როცა ჩაალბერ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში მე 3 კურსის სტუდენტი ვიყავი 2002 წელს შესაძლოა ვხുതി დმანისის საერთაშორისო არქეოლოგიურ გათხრებში საქართველოს შანც თქვენ რომელსაც თბილისის მაშინ აა ჯერ არ იყო საქართველოს ეროვნული მუზეუმი საკ სახელმწიფო მუზეუმი ერქვა და ბატონი დავით ლორткиფანძე ხם ზვანალობდა ამ გათხრებს და ბატონი დავით ლორткиფანძის დახმარებით მოვხვდი როგორც მოხალისე მანიში და საერთოდ არქეოლოგიური გათხრები ცით როგორი რაღაც არის თუ მოხვდებით იქ ორი უკიდურესობა არ ძალიან მოკწონს და ესე ვთქვა მოიწამლები აი ამ არქეოლოგიური მტვერით ასე ვთქვა ან შეუძლებელია გაძლeba, იმიტომ რომ ფიზიკურად არის ძალიან ძიმე შრომა, არა მარტო ფიზიკურად, ინტელექტუალურადაც ძიმე შრომაა კვლევები და ან ძალიან მოკძობს, ან არ მოკძობს. მე იმ ძაფს მომეწონა და ჩემთვის დვანისი გახდა განუყოფელი ნაწილი ამის მერე და 2002 წლიდან ვარ. აა ჩემით თავდაპირველი კვლევები დაიწყო ტრეინინგით, ესე ვთქვა, პრაქტიკით, რომ მესწავლა როგორ იყო ჩვენ სტომატოლოგიაში ცოტა უფრო ხანეერი მიდგომა არის, არქეოლოგიაში ცოტა უფრო ხანეერი მიდგომა ფიზიკურ ანთროპოლოგიაში და დავიწყე გილების აღწერა და შემდეგ სამედიცინო უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ გავაგრძელე მაგისტრატურა, ერასმუს მუნდუსის მაგისტრატურა ევროპაში, პორტუგალია, ესპანეთში. და საინტერესო არის რომ ხოთა თქვენი એમ ორიナციის კოლაბორაცია ხო ის კი შევა შევათავსეთ ასე თქვა ჩემი სამედიცინო განათლება ფიზიკურ антропоოლოგიიასთან და შემდეგ ევოლუცია არქეოლოგია ყველაფერი ასე თქვა სინთეზი საერთოდ კლევები რაც უფრო მულტიდისციპლინარულია და რაც უფრო სხვა და სხვა კუთхиთ უყურებთ და არასწორ ხაზოვნად უკეთესია როგორც ერთი ადამიანის მხრიდან, ასევე აუცილებელია სხვა პროფესიების ჩარტვაც. ანუ ერთი მიმმართულება არასდროს არ იქნება ისეთი წარმადგენული, როგორც მრავალ მრავალღრები ჩარტულობა სხვა სხვა მეწნიერების და სხვა და სხვა ამესნიერო დარგების. და راستავარია ეს ყველვალი მომავალზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ის ინფორმაცია, რომელიც გამოჩდება, აუცილებლად და ახმალება კეთობრიობაა ცილება წინ გადადგას ნაბიჯები ამიტომაც არი ყოველთვის ინტერესო ასეთი ტიპის კვლევები ანუ თქვენ აღნიშნეთ სანამ ეთერში შემოვიდოდით რომ კბილები არის როგორც თვითფრინავი შავი ყუთი ის ინახავს უამრავ ინფორმაციას რა ინფორმაციაზე არის საუბარი და რატომ უნდა იყოს ის ნიშნავადი და აქტუალური დღეს 21 საუკუნეში კვილებსაც ჩვენ კვილებს ცოტა შეدارვით უფრო მარტივად უყურებთ ხოლმე. ხშირად არის რომ აი მაგალითად ადამიანები, ну, ერთ კვილს ამოვიღებ და რა მოხდა? ამ ამ კვილების პირი ზღურში ცვლილებები ძალიან ბევრი რამე იცვლება. ამიტომ ყოველთვისა მოუფრთილდება ჩვენ კვილებს და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ რაც შეიძლება, იმიტომ რომ საღეჭი სისტემა ჩვენ ასე ცე ესე თქვათ, ღებულობ თვითონ ასეც უნდა იყოს. მოდის და ახლობით 500 მილიონი წლის ისტორია აქვს ამ ყველაფერს. სანამ ეს მივიღეთ ის რაც დღეს გვაქვს. ამიტომ ამას შეიძლება მოვფხილება. ეს იდეალური ღეჭვეთი ფუნქცია რაც ჩვენ გვაქვს, უ აი მილიონობით წელი არის ისტორიაში. და ეს ყველაფერი ეს ინფორმაცია ამევოლუციაზე მოდის კილებიდან. Троквилеби არის ყველაზე ძლიერი, ხსოვილი, ყველაზე მყარი ხსოვილი ჩვენ ორგანიზმში და შესაბამისად არქეოლოგიური და палеонტოლოგიური მონა მონაპოვრების უديدე სტილს კ빌ები წარმოადგენს. აი მაგალითად, აი ევოლუციაზე როდესაც საუბრობთ და კ빌ებს. აი როგორ შე რა რა პარამეტრი გვაქვს ამის შესახებ. აი მაგალითად პირველი კ빌ები, მაშინ კ빌ებსიც არა აქვს ის გვავსი სტრუქტურები იყო, ასე ხსოველი ვიღოთ კონოდონტები. ძალიან პატარა და ახლო რამდენიმე 1 სანტიმეტრი სანტიმეტრი ნახევრიანი აა ხერხემლიანები იყვნენ, ესე ორფრთივაციმეტრიული და ქონდათ ურთულესი პირი საპარატი. ესე იგი მათ ქონდათ პირი, კბილები, პირის ღრუში და ასე ქონდათ კბილები ყელის, ასე ასე ეძახიან მათ ფარინგეალური კბილები, ანუ ყელის არეში. როდესაც ის დაიჭერდა მსხერპს და მოხცდა პირის ღრუში შემდეგ ყელის კბილებით, ესე ვთქვათ, როგორც აი ხის ისინი რომ არის ხერხები ასე ჩაჩχεავდა გვერდულად ამ გვერდს და ეს ინფორმაცია ჩვენ ამ კონოდონტების შესახებ რეალურად გვაქვს კბილებიდან. მეტყველო კბილები კ빌ების შესახებ მოხდა მათი реконструкცია, დიდი წილი არის გრენლანდიაში აღმოჩენილი, თუმცა საქართველოსაც გვქფეს მასალა, აა კავკასიონის კავკასიონიდანაც არის გონოდონტები აღმოჩენილი და შემდეგ უკვე უფრო მოგვიანებით, როდესაც უფრო დიდი ცხოველები შემოდიან. კ빌ების საფუძველზე კ빌ებს დააღრნობთ ძალიან დიდი ინფორმაცია მოპოვებული, მათი სახეობებს რა კავშირია ერთმანეთთან? როგორ მოხდა ამ ამ სახეობების ევოლუცია? დიახ. და შემდეგ უკვე როგორ ჩამოყალიბდა ზუგადატყბაკпільთა სისტემა? და ჩვენ ხეჯოს რასაც ვეძახით, ჩვენ ხო, ჩვენთვის პირი საპარატი არის ხეჯო რეალურად. მაგრამ ხეჯო არის ზუზმწოვრების გამოგონება. აა ძუზუმწოვრების გარდა სხვა ცხოველები არ ღეჭავენ მხოლოდ აი მაგალითად რო წარმოიდგინოთ გველი დაიჭერს ცხოველს თავის მსხვილფეხას ჭყლაპავს კბილებს არ ახასიათებთ არ ჭirdებათ ღეჭვეთი ფუნქცია ძუზუმწოვრებს ჭirdებათ პირველადი გადამუშავება პირის ხრუსში და აი ეს ღეჭვეთი ფუნქცია რომ აი ესეთი სრულყოფილი იყოს როგორც ახლა ჩვენ გვაქვს და ჩვენ ნამდვილად სრულყოფილი კარგი საღეჭი სტრუქტურა გვაქვს ამისთვის შეიქმნა შეკნაბშყალებში ისეთი სტრუქტურები როგორც არის საფეთქო ქვედაფის სახსარი რომელიც ადამიანები არ ფიქრობენ მაგრამ საფეთქო ქვედაფის სახსარი ყველაზე მობილური სახსარია ჩვენ სხეულში შეიძლება ეფიქროთ რომ აი ხელი უფრო ხელი არტრიალებს ესე ფრი სახსარი მაგალითად არც პარძაყის სახსარი არც ერთი სახსარი ჩვენ თითის სახსარიც რომელიც ცერათითის სახსარია ესეთი მობილურია არ არის ესეთი მობილური როგორც საფეთქო ქვედაფის სახსარი რომელიც მოចრაობს. მარშნი, მარცხნივ ზევით ქვევით და ეს შედებოდა დროთა განმავლობაში. ეს შედებოდა ამ ევოლუციის, ევოლუციის, შესაძაც უკვე ძუძუმწოვრები წარმოიქმნეს. ღეჭოს სახსრის გარდა ჭირდება სასა, რაც იმითია, რომ ღეჭო არის უურთულესი კომპლექსი, ძალიან დიდი ძნევა არის. ამიტომ სასამ უნდა გამოყოს თვალბუდე და თავისქალის სტრუქტურები, რომ ეს ძნევა არ მიაჯოს ჩვენს სენსორულ ორგანებს, ასე ვთქვათ. დოინს და შემდეგ მოდის უკვე საღეჭი კბილები, თვითონ კბილები, რომeltაც ხდება საკვების დაგutcnowცმაცება. და რა თქმა უნდა, აი ამ ამ კომპლექსურის, თავავალების შესაძრულობაც საჭიროა კუნთები. და ეს ჩვენი კუნთები, საღეჭი კუნთები არის უძლიერესი კუნთები ჩვენს სახეulში და ყველაზე ძლიერი კუნთი არის თვითონ საღეჭი კუნთი, ქვია ეს ლათინურად masseter, რომელიც ზედა და ქვედა კბილებს ერთმანეთს თუ დავაჭერთ, გამოიბურცება, დამითი ვიგრძნობ საღეჭი რა ის როდესაც ხედავთ საღეჭი გუნთი იбурცება და საღეჭი გუნთი მართალია პატარა არის და ჩვენ ყველोत्ვის გონია რომ სხვა გუნთი უფრო ძლიერია, მაგრამ საღეჭი არის ჩვენ ხელში ყველაზე ძლიერი გუნთი. ანა, კვილისტორი ანალიზი შესაძლებელია ინდივიდის ცხოვრების სტილის აღდგენას. იმის გაგება, რითიຄວებობდნენ რა ალადმოყოფებები იყო იმ პერიოდში, ხო? აი თქვენთვის აი ამ კლევის ძროს, დაახლოებით ამდენ ხანს ცხოვრობდნენ და ასე შემდეგ ძალიან ისეთი მთელი რიგი კომპლექსური ინფორმაციის შეტყობინება შეიძლება რომელიც იმ ეპოქაში გვაძლევს ჩვენ რეალურ სურათს. აი თქვენი კლუბის მასალას რა წარმოადგენდა და იმ იგნება რომელიც იყოს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და თქვათ აქამდე არ იყო ყურადღება გამახვილებული. ესე იგი, კბილები გარდა იმისა, რომ ეხრაც ჩვენ ვისაუბრეთ ამხელა ევოლუციური ინფორმაციას მოიცავს, კბილები მოიცავს ასევე ინდივიდის ხორბის ინფორმაციას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ კბილების საფუძველზე შეგვიძლია დავადგინოთ ასაკი, navigationItem, იმიტომ რომ დაახლოებით ვიცით თანამედროვე ადამიანების გულებების შედეგად რამდენი დრო წერდება, გარკვეულ ცვეთამდე მისვას. ეხრათ რა თქმა უნდა ცვეთა იცვლება საკვების მიხედვით და დროთა განმავლობაში. а, მაგრამ დაახლოებითი ასაკი, რა თქმა უნდა, ბავშვის ნაკლებად მოცვეთილი კბილები აქვს, მოზარდ დინეინჯერს ვიდრე 50-ს გადაცილებულ ადამიანს, ხომ? და გარდა მაგისა, ინდივიდუალური ზუსტი ასაკი შეიძლება დადგინდეს თუ ბავშვი არის თუ ეს ინდივიდი ბავშვობაში გარდაიცვალა, იმიტომ რომ კბილებს ახსეთებთ როგორც ხის რგოლები წელიწადში რომ ისება ეკვილებს ახასიათებს ესა ღიური ზრდა აი ნიშნელოვანი თქვა დასაკის დადგენა თქვა თუ ჩვენ გადავხედავ დღეს ისტორიას არქეოლოგიას როგორც თქვით აი როდის მოხდა აი ამ ტიპის კლევა გახდა გამцვეტი შესაძლოა მოხდა ნორმალმე ისტორიული ნიშნელოვეს თარიხის განსაზღვრა ეპოქის განსაზღვრა დამატებითი ინფორმაციის მიღება თუ გვაქვს აი ამ ციტოგონის ადამიანის ევოლუცია შეხა ეს არის მოცინავე კვლევებია დი ა ა ვასტრალოპითეკეები არის ნიანდერტალელები არის ეს კვლევები ჩატარებული და დადგენილია ასაკები და ჩვენ ვიცით რომ ჩვენს ძინაპრებს უბრალოდ ტრაფიკბილების ფორმირება კონდათ და ჩვენს მონათესავე ნიანდერტალელებს ვიდრე ჩვენ გყავს ანუ ჩვენ უფრო მეტ დროს ვანდომე თკבילის ფორმირებას ვიდრე ესენი ა ჩვენი მონათესავე სახეობები 안დობენ და ეს ეს ვიცით და მომავლის დანერჩენია ეს ხო მომავალი მომავლის კვლევები იმდენ რომ ეს ეს ინფორმაცია რომ მოავიღოთ ამისთვის ძალიან მაღალი ტექნოლოგიაა საჭირო ანუ ჩვენ გვჭირდება ისეთი მაღალი ხარისხი და ისეთი მაღალი რეზოლუციის სკანირებები სამგანზომილებიანი მონაცემები რომ ამ ინფორმაციის printStackTrace შევძლოთ ეს ძალიან 0.0005 მმ-მდე დადის რეზოლუცია და ჩვეულებრივი ტექნიკით, როგორც არის კომპიუტერი ტომოგრაფია ამით ვერ ვერ მოხდება. يعني როგორ ხდება? აი, თქ ესე როგორ ვითარდება ეს დარგი და ეს მიმართულება ისეთი ძალიან აქტუალურია. აა, შემთხვევითი ტიპის, შემთხვევითი სინქროტრონი არსებობს ფოლიოში, ევროპის სინქროტრონი არის, მაგალითად, გრენობლში არის. აი, დაახლოებით CERN-ი რო არის ისეთი და იქ არიან ადამიანები, ვინც სპეციფიკურად палеონტოლოგიის მასალას იკვლევთ, მაგრამ ამ დიდ მოთხოვნად დიდია თავისთავად და ხშირად არის რიქში უნდა მოხდება, აი, როდესაც იქნება თავისუფალი რომ რა მოხდება აი ამის ფარგლებში ამ იმართულებით თქვა თუ კიდე განსასრული როდესაც არის თალიხიან და ინფორმაცია თითქოს მოპოვებული არის, კიდევ ერთხელ შევწავლა, თქვა თქვა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მონაცემები აუცილებად მუდმივად უნდა მოხდეს განვითარება და შესწავლა. ეს ეს ყველაფერი ეს სინქროტრონი იქნება, კომპიუტერული ტომოგრაფია იქნება თუ ასე შემდეგ და ჩვენ რასაც მეც და ვასკანერეთ და მეტი ინფორმაცია შევინახავთ. ამითი ჩვენ არ ამარტო უზრუნველყოფთ რომ მასალას მასალის დოკუმენტაციას واخდენთ. ვუნახავთ მომავალ თაობას ამ მასალას, ამ ინფორმაციას და რა თქმა უნდა ტექნოლოგიები ვითარდება, მეცნიერება ვითარდება, ის რაც იყო 15 წლის წინ დღეს უკვე მოძველებულია და შესაბამისად საჭიროა სულ ფეხდაფეხ მიყვეთ სიახლეებს. ჩვენც ვცდილობთ რომ კიდევ ერთხელ რომ უთხრათ ჩვენს მენელებს რომ გარდა იმისა რომ ინფორმაცია როგორც თქვენ ახსენეთ, ხო, აი შავი ყუთი, ინფორმაცია როგორ იყო მათი ცხოვრების წესი, აა ძალიან საინტერესოა ჩვენ დამანის ჩაატარეთ კვლევა დამანის ჰომინიტებზე და ძალიან საინტერესოა ჩვენ ვგონი არა თანამედროვე სტომატოლოგიური პრობლემები, აი ღშირათ ვამბობთ ხოლმე რომ აი კარიესი თანამდროვე ადამიანის პრობლემა და ასე და ასე შემდეგ და თანკბილვის პათოლოგიები, აი ჩვენი პრობლემა არის, იმიტომ რომ რა ვიცი, სხვა და სხვა მიზეზები გვებასთან ასოცირებული სახე და პატარაው და ასე შემდეგ და თურმე ყველა მერაც მისწავლია სტომატოლოგიაში, ყველა კლინიკური кейსი თითქმის რაც კი კლასიკურად ისწავლება, მე ყველა ვნახეთ მანიში. მანიში ჩვენ გვაქვს 4 კუდა ყბა და 5 თავის კალა, აქედან ერთ-ერთი თავის კალა სახის ნაკელი არ აქვს ის ბამისათყბაცე და ყბაც არა აქვს, ანუ 4 თავის კალაზე დაуბロთ ჩვენ მქონდა ყველა დაავადება, მათ შორის კარიესი. და ჩვენ რომ გონიო რომ კარიესი არის, თანამედროვე ადამიანის პრობლემა ყოველთვის იყო. მე ვფიქრობ რომ ალბათ კარიესის საკითხი რადგან ესე ხშირად არის ადამიანის ევოლუციაში აღმოჩენილი, ეს არის პრობლემა იმისა რომ ალბათ в её симптомов, что либо гапарули игос, именно в рутулия, ганамархებულ ადამიანში кариесис сакомочена. და შეიძლება იყოს, რომ მათი გვირები ვიბრატ უფრო{|\sp|სトラфаთი ცვითებოდნენ, ვიდრე ჩვენი გვირები და ფოთა ასწრებდა კარიესის განვითარებას. კარიესი ნელა განვითარებადი დაავადებაა. თქვენ კლובაში ასევე არის ბუკაცრავად დაასრულეთ. დაასრულებ იმას, რომ აი ამ პათოლოგიების ანალიზით და ზოგადად რო შეხო ჩვენ შეიძლება თქვა, თუ რა თქუ რითი იკვეებებოდნენ. ცავარაოდო დმანიშელი ადამიანი იკვეებებოდა ყელაფრით რაც მას მოხდებოდა, იმიტომ რომ დმანიში არისო გა ისტრაკოა манგოს სეზონები და ასე შემდენ განა ჩაოლებრი უსეთივე ტიპის ზამთრები იყო და ახლოვებით როგორც დღეს რა სიტუაცია შეჩაუარდებოდა იმითი გვებობდა მათ შორის ხორცითაც იმიტომ რომ ჩვენ აღმოჩენილი გვაქვს ბალახის მოყვალ ბალახის მჭამალ ცხოველებზე ქვის იარაღის კვალი ანუ ცდელობა რომ ხორცი აითალოს ძლით თქვენს ნაშრომში ასევე გამახვილებული არის ყურადღება რომ შეიძლება გეოგრაფიული ინფორმაციის დადგენა ხო? ეს ეს ნაშრომში რა არის გამომკვეთმული, ეს უბრალოდ ესი საპილოტე კვლევა ჩავატარეთ და გეოგრაფიული ინფორმაციაც არის, თუმცა ჩემამდე რათ მორფოლოგიურადაც არის, რა თქმა უნდა, სხვა ის ხო გეოგრაფიული დეტალები, ჩანს კბილის მორფოლოგიაში. მაგალითად ძალიან საინტერესო მასერი იყო 1920-იან წლებში გამოქვეყნდა მან კვლევა, ეს ნიჩფისებური საჭრელები ქვია ამ გבילებს, რომელიც საინტერესო მორფოლოგია არის, ფრონტალური გבילებს, ჩვენი ძინა გבילებს. და აი ამ ნიშანთვისების აღმოჩენით მან დააკავშირა რო ამერინდიელები, ანუ აბორიგენი ინდიელები ამერიკაში. ა ბერინგისルートით გადავიდნენ, დაახლოებით 30000 წელი წინ. მას ცოტა უფრო გვიან ეგონა, მაგრამ ახლა უკვე ვიცით, რომ 30000 წელია დაახლოებით. და ეს მოხდა იმით იმის დაკავშირებით, რომ 100 აღმოსავლეთ აზიელებს და მათ მსგავსი კბილები აქვს. ჩვენ ესთვისება და აფრიკელებს, ეს ნიშანთვისება არ გვახასიათებს. ანუ ამით კבילებით დადასტურდა, რომ ბერინგისルートით მოხდა პირველად ამერიკის ამერიკაში განსახლება. ამ ანუ საფრિયાში, როგორც თქვენ თქვით, აი დაამნიშნულოვანი თემა, გახდა აქტუალური თემა. ვილები ძალიან ახსოვს. გახდა აქტუალური თემა. ჩვენ ახავ საუბრობდი, თქუთ, ანтропоოლოგიაზე, საუბრობდით ისტორიულ კონტექსტზე, რამდენად შეიძლება შეიცვალოს ის მონაცემები, ისტორია ვერ გადაიწერება, მაგრამ დაზუსტდება თეორიკ შემთხვევებში. მაგრამ რა ტიპის მოლოდინები შეიძლება გქონდეს სამედიცინო კუთხით? აი რამდენად მნიშვნელოვანი იარის თვითონ აი ამ დარგის გამithალებაზე მეtorch შევახსენეთ ხო სპეციფიური ტერმინოლოგია, ტერმინებზე ვსაუბრობ. აი ამ ტიპის ინფორმაცია მოგეხმარება ხო თუ არა ამ ნაწილში? ეს სტომატოლოგიაში სტომატოლოგიაში მნიშვნელოვანი იქნება. კი, სტომატოლოგიაში ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით არის მნიშვნელოვანი იმპლანტოლოგიაში. დიახ. და რა თქო კბილ, კილბუძაში დაკავშირებულია პერიოდონტალური ლიგამენტით ძვალთან. ეს აძლევს მიკრომოзраობების საშუალებას და ადაპტირებას გარემოსთან, ცვლილებებთან. ანუ ყביל მუდმიvad მოзраობს, ჩვენ ჩვენ ხო ვერ უგზნობთ ამ მოзраობას, მაგრამ ყביל მუდმიvad მოзраობენ და რაც დროც ჩვენ სწოვრობთ, ყבילები იцვითება, ანუ თ გარდაუვალია, ასე ვთქვა, ესეთი ხუმრობა არის, რომ ყביל ყבילთა ცვეთა და გადასახადები არის ორი გარდაუვალი რამ ჩვენ ცხოვრებაში, ხო? და ყבילებს როცაც თვეთ და აუცილებელია ამისი კომპენსაცია. თუ არ მოხდა კომპენსაცია, ყოველ სხვა სხვა ტიპის აკომპენსაციო მექანიზმი აქვს მაგალითად ღრნელები მუდმივად იზრდება მათი ფრონტალურ კბილებ არაზდო საერთყვეთენ ზრდას, ხომ? იმიტომ რომძლიათ საერთყვეთენ ფრონტალურ კბილებს. ჩვენ ესეთძლიათ ვერ ზრდით, მაგრამ კბილების მუდმივი ამოზრდა ან ჩამოზრდა ხდება. ერთ-ერთი საკომპენსაციო სამი გვაქვს, ხომ? ძირითადად. და როდესაც იმპლანტოლოგიაში მაგალითად ხდება იმპლანტის ფიქსირება, იმპლანტი იმპლანტს არ აქვს პერიოდონტალური ლიგამენტი. ანუ მყარად ფიქსირებულია ძვალში, ასე ვთქვათ, ანკილოზური ფიქსირებით არის ფიქსირებული და, როდესაც სხვა კბილები საკომპენსაციო მექანიზმებს აუძგამენ, ფეხს და მიყვევიან, ჩვენი იმპლანტი ფიქსირებულია და შეიძლება ამ სიმაღლეში კბილებს შორის სწორეში მოხდეს დარღვა. ასევე ეს ერთ-ერთი, ასევე კბილები მოდიან წინ, გვერდითი ასივცეების ცვეთის შესასებათ და იმპლანტი ვერმოდის და შესაძაბამისად ძდება სივრცე მეზობელ კბილსა და იმპლანც შორის და ხშირად პაციენტისთვის ეს წარმოადგენს გარტულებას და უკმაყოფილებას რომ რატომ შეიცვალა მაგრამ ეს არ არის არ სტომატოლოგის ბრალი ეს არის ევოლუციურად ესე ვართ მოწყობილები ეს არის იგივე რომ გავwrazdეთ რომ აითმეები შევიჭერა კარგად მქონდა და რატომ გაიზარდა ხომ გაიზრდება, იმით რომ ეს მოსალოდნელია. და ის შექმნა, დამატებით შექმნა, რაღაცნაირად ფიქრობთ, რომ აი ამ ტიპის აკითხების მოგვალება შეიძლება. ის რეალურად ახალი შედერები, ახალი ინფორმაცია არის და გავზომეთ კიდე რა რა არის მოსალოდნელი. კიდევ ერთი თემა და ერთი მნიშვნელოვანი საკითხი სანამ ჩვენი დრო ამოიწურება, არის ენა. აა ხო როგორ მოქმედებს და როგორ ვითარდება ენა ხო როგორი არის ეს მისი განვითარების ისტორია და სამეტყველო აპარატის გამითარება და ცვლილება რამდენად მოქმედებს ამ ყველაფერზე აი ესეც მოვდივართ ფვთიდან კბილთა ფვთიდან და ჩვენი ძინაპრები მონადირე შემკროვებლები певрат უფრო ინტენსიურად ფვეთნენ კბილებს, იმიტომ მათი საკვები სხვადასხვა ტიპის, მტვერ შეიძლება სხვა ტიპის დატვირთვა გქონდათ, გარდა ამისა, კბილებს იყენებდნენ, როგორც მესამე ხელს დამხმარეთ ფრონტალურ კბილებს განსაკუთრებით აი თقავის დაសម្მუშავებად დასაჭერად მაგალითად და ხდებოდა ძლიერი ცვეთა. აი ერთ-ერთი საკომპენსაციო მექანიზმი არის შუერხას არკეში რომ ვიცინით, ყოველთვის გვაქვს უ коеდა კბილები, შიგნით და თກະ ზედა კბილები გადმოკბილავს, ხო? და როდესაც ძლიერი ცვეთა მიდის, ეს ფრონტალური კბილები მოდის ასე თქვა ცენტრალური ოკლუზიაში, ანუ ცენტრალური კონტაქტი ხდება. გადმოკბილა ქვედა და ზედა კბილებს შორის აღარ არის. და როდესაც აი ესეთი პირდაპირი კონტაქტი მოდის, მაშინ ასოპერების ორი ასოსი F-ის და V-ს წარმოქმნა წარმოתკვას რთულდება. აი თქვენ თუ წარმოთქვავთ ამ ორ ასოს ნახავთ, რომ ზედა კბილები და ქვედა თუჩი ეკონტაქტება ერთმანეთს V და F. და როდესაც კვიltაც ვეთამ იკლო და მონადირე შემოკრობლობა გადავიდა ასე ვთქვათ ферმერობაზე და უკვე ადამიანმა მოიშინაура ცხოველი გახდა დაიწყო საკვების მომზადება და ცვეთამ იკლო და გადმოგבילვა შენ არჩუნდა ცხოვრების მანძილზე ჩვენ ენაში ჩდება საალპარაგოენაში სამეთყოლო аппараტში ჩდება ორი ასო ვ და ე და ჩემთვის პირადად საინტერესო დაგקורობა რომ საქართველოში არა გვაქვს ე э, შეიძლება იყოს амасан кавширші, і тому що картуліана хомзвеліена аріс та ес ес ікнеба ткені кувес ес. ес знахот чіс ес іта до ресотема аріс. ес ети сагані та гадацеміс дасасрулс. зарматебіс еволюціури зарматебіс гасагები. ай ес ети позитивури жо სახელოდება აქვს თქვენ თემას, ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ადამიან eukaryotic უჯრედების გამיתარების კოდი დევს აი ამ ყოველად დევს და რა იქნება თქვენის ამომავლო გეგმები რა კვლევას უნდა ველოდოთ? ჩვენ ერთად უნდა გავახსნათ კვლევები, არ გავცერებული ვართ, უამრავ ინფორმაციას sinახავს კფილი, კფილი ინახავს ასევე გენეტიკური ინფორმაციას ჩვენ კფილიდან შეგვიძლია გავაკეთოთ სქესი ჩვენ კფილიდან ევოლუციური კავშირები, გენეტიკური კავშირები დავადგინოთ და უამრავი რამის გაკეთება შეიძლება გבילებით. და რამდენად ხელმისაწვდომი იქნება თქვენი კლავები იგივე 13-იანი უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, სტომატოლოგებისთვის, ანთროპოლოგებისთვის, რაც უფრო მეტი ინტერესია. მე ხარული ვარ, ის ამხმალე რესურსად. აა дамхмара ресурсах ცოტა ვერ გავიგე კითხვა მაგრამ ანუ ხარ თუ დაეხმარებათ იგივე სტუდენტებს აი თქახოთ თქვენ რომ შეიძლება სამედიცინო მაგრამ სამედიცინო რა თქმა უნდა რაც უფრო მეტი ინფორმაცია ექნება სტუდენტებს და მეტი ახკმა იმიტომ რომ სტომატოლოგიას აღიქומენ ზოგჯერ ცოტა სწრაფ ვერ ხედავენ ხოლმე ეს მე ხშირად გამიქია რომ აი რა მოხდა ხე დამიბჟინეთ კბილი ეს იმხელა ჩარევა არის და იმხელა განათლებას მოიწფოს და პირი იმდენად მნიშვნელოვანია რომ зали яნიშვნელოვანი адамитон ძალიან ფრთხილად უნდა მოვექცეთ და ფრთხილად უნდა ვიყოთ პირის აპარატის მიმარცხოთ და რა თქმა უნდა რაც უფრო კარგად ესმის სტუდენტს პირის აპარატის მნიშვნელობა ის ჩვენი სამედიცინო სტრუქტურებისთვისაც და პაციენტებისთვის და საზოგადოებისთვისაც და არცnablaოთა შემდეგი კონკრეტული თემა რა იქნება შემდეგი კვლევისაგან. ახლა ამ ეტაპზეც ვიკვლევთ კピლებს, წინასწარ არ მიყოს ხოლმე კვლევებზ საუბარი, იმიტომ რომ შედეგاتები ვნახოთ, ზოგადად ვიკვლევთ საყი სისტემას, სისტემას ვიკვლევთ ადრეულ ჰომინიტებს. ასე რომ, მიმდინარე პროექტია და ვნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ და არ შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმარი იყო ანა მარკელაშვილი.